დიდი ოდენობით ყალბი აქციზური მარკების გასაღების ფაქტზე თურქეთის ორი მოქალაქე დააკავეს. გამოძიებით დადგინდა, რომ ბრალდებულებმა 85000 ამერიკული დოლარის სანაცვლოდ თამბაქოს ნაწარმისთვის განკუთვნილი 86373 ცალი ყალბი აქციზური მარკა გაასაღეს. გამოძიებით დადგინდა, რომ ბრალდებულებმა 25000 აშშ დოლარის სანაცვლოდ გაასაღეს თამბაქოს ნაწარმისთვის განკუთვნილი 86373 ცალი ყალბი აქციზური მარკა, რა დროსაც მოხდა მათი დაკავება. საქმეზე გამოძიება მიმდინარეობს საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის მეორე საპრიმა მუხლის მეორე ნაწილის ბ და მეოთხე ნაწილის აქვე პუნქტებით, რაც აშშ-ის სახით ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 9-დან 12 წლამდე ვადით.